გამარჯობა. ეს არის გადაცემა მოდა ონლაინ. მე ნატავა. ყველა ადამიანისთვის ტანსაცმელი ინდივიდუალურობის და განსაკუთრებულობის მაჩვენებელია. თქვენი კაბა თუ შარვალი თქვენს ხასიათს, თქვენს განწყობას უსვავს ხას. ამიტომ არის ასეთი მნიშვნელოვანი მათი შერჩევა და მორგება. მე არ შევეცდები გემოვნებას შეგიცვალოთ და ვარსკვლავების აზრი თავს მოგახვიოთ. მე უბრალოდ გაჩვენებთ მათ არჩევანს, რომ იქიდან თქვენი გემოვნების შესაფერისი შეარჩიოთ და შეიძინოთ. ფეხსაცმლის მიმართ განსაკუთრებული დამოკიდებულება მაქვს. შეიძლება ძალიან მჭირდებოდეს კაბა, წავიდე საყიდლად და სახლში ისევ ახალი ფეხსაცმლით დავბრუნდე. დარწმუნებული ვარ, ქალების უმრავლესობა შევაჩემს მდგომარეობაში. და სწორედ მათთვის, ვინც ფეხსაცმელს განსაკუთრებულ მნიშვნელობას ანიჭებს, ძალიან მოდურ, პრაქტიკულ, ლამაზ, უქუსლო, ღრმა და მოჭრილ ფეხსაცმელს ვაჩვენებ. ეს მოდელი ბალეტის ფეხსაცმელს გავს და ამიტომ ხშირად ჩვენს რეალობაში ბალეტკებით მოვიხსენიებთ. დარწმუნებული ვარ, ყველას გაქვთ, მაგრამ არავინ იტყვის ვარს კიდევ ახალ წყვილზე. თან განსხვავებული მოდელი შევარჩიე, ნებისმიერი სტილის ტანსაცმელს მოუხდება. შეგიძლიათ ჩავიცვათ ყოველდღურად ან მნიშვნელოვან ღონისძიებას. მოკლედ გაჩვენებთ და დარწმუნებული ვარ, თქვენი გემოვნების შესაფერის აუცილებლად შეარჩევთ. უკვე მე რამდენად ისევ ჯესიკა ალბა, მაგრამ მისი არჩევანი ყოველთვის ძალიან საინტერესო და განსხვავებულია. განსაკუთრებულია მისი ფეხსაცმელიც. ოდნავ წაწვეტებული ცხვირით, ორიგინალური ფორმის, ჯენი კეინის ფეხსაცმელი ონლაინ მაღაზიაში $450 ღირს. ძვირია, მაგრამ გააჩნია ვისთვის და მათთვის, ვინც მეთ ახმება, ზუსტად ასეთ ფეხსაცმელს ვაჩვენებ, რომელიც მხოლოდ $59 ღირს. მე მგონი, იმდენად გავს და ფასიც ისეთი დაბალია, რომ ყოველგვარი ფიქრის გარეშე ახლავე უნდა შეიძინოთ. ბურლესკის ვარსკვლავი, დიტა ფონტიზი ძალიან ნაზი და ქალურია. მეოცე საუკუნის 50-იან წლებში რომ ქალები იყვნენ იმათ გავს. წვრილი წელი, მუქი შავი თმა, ვარცხნილობა. მისი ფეხსაცმელიც ძალიან ქალურია. ლეოპარდის ტყავის ოდნავ წაწოტებული ცხვირით. ასეთი ფეხსაცმელი ნარუჩს ძალიან მოუხდება და წვივსაც უფრო თხელს გამოგიჩენთ. ჯან ვიტოროსის ფეხსაცმელი ონლაინ მაღაზიაში $698 ღირს. მაგრამ ნუ შეგეშინდებათ, რადგან მე ვიპოვე ლეოპარდის ტყავის იგივე ფორმის და ძალიან განსხვავებული ფასის ფეხსაცმელი, რომელიც მხოლოდ $59 ღირს. ბრიტანელი მოდელი, წამყვანი და ჟურნალ ვოგის ჟურნალისტი ალექსა ჩანგი კარგი გემოვნებით გამოირჩევა. ყოველთვის ძალიან საინტერესო თაცვია. მისი ვალენტინოს ლაკის კრემისფერი ფეხსაცმელი ძალიან ლამაზია. მისი შეძენა ონლაინ მაღაზიაში $751 შეგიძლიათ, მაგრამ მე ვიპოვე იგივე ტყავის, ფორმის და ფერის ფეხსაცმელი, რომელიც მხოლოდ $59 ღირს. ასეთი ფეხსაცმელი ყოველთვის ძალიან ლამაზი დეტალი იქნება თქვენს ჩაცმულობაში. ხანდახან ვფიქრობ, რომ კაცების გარდერობა ისეთი მრავალფეროვანი არ არის, როგორც ქალების. მაგალითად, კაცები ქვედაბოლოს ვერ ჩაიცმევენ. Ну, თუ რა თქმა უნდა, შოტლანდიელები არ არიან. მაგრამ მე თვითონ ვეწინააღმდეგები ჩემს აზრს. თავარია მონდომება, ინტერესი, ფანტაზია და თქვენ გარდერობსაც შეასებთ ახალი და მოდური ნივთებით. და რაც მთავარია, შეგიძლიათ განსხვავებულად გამოიყურებოდეთ. ფევანდელი გადაცემისთვის შერჩეული ტანსაცმელი იმდენად მოსახერხებელი და პრაქტიკულია, რომ უკვე აღარა აქვს მნიშვნელობა მოდის კრიტიკოსების მითითებებს. ყველა კაცის გარდერობში უნდა იყოს ერთი ან რამოდენიმე შორტი და თუ მას დიდი ჯიბეები ექნება, დამიჯერეთ ზაფხულში მისი გახდა ნამდვილად აღარ მოგინდებათ. ვარსკვლავებიც მეთანხმებიან, მათაც ხშირად აცვიათ ასეთი შორტი, ხოლო თუ როგორს ანიჭებენ უპირატესობას, ამას ახლავე გაჩვენებთ. ფევანდელ გადაცემაში ძალიან ნიჭიერი და სიმპატიური ჰოლივუდის ვარსკვლავები მოხვდნენ. სამივე განსაკუთრებული გარეგნობით გამოირჩევა. და მათზე ლაპარაკისას, თუ სიტყვები ამერია და ცოტა გავწითლდი, ეს მხოლოდ მათ მიმართ ჩემ დამოკიდებულებას გამოხატავს და სხვა არაფერს. პირველი, მაიკლ ფასბენდერი. მისი არჩევანი ყოველდღიური, უბრალო და ძალიან მოდურია. კომუფლირებული ქსოვილი ნებისმიერი ჩაცმულობისთვის განსაკუთრებული შტრიხია. ამ შორტის შეძენა ონლაინ მაღაზიაში $298 შეგიძლიათ, მაგრამ მე ვიპოვე ანალოგიური შორტი, რომელიც მხოლოდ $55 ღირს. იმდენად გავს, რომ მე მგონი ფიქრი ზედმეტია და ახლავე უნდა შეიძინოთ. მეორე, ლეონარდო დიკაპრიო. კიდევ ერთხელ ვიტყვი და უკვე მე რამდენად აღვნიშნა. ძალიან სიმპატიური, ნიჭიერი, ფილანტროპი, ცხოველთა დამცველი. მე მგონი აქ გავჩერდები, თორემ ჩვენი გადაცემის დრო ნამდვილად არ მეყობა. დიკაპრიო ისევ თრუ რელიჯინის ერთგული რჩება. მისი კრემისფერი ჯიბეებიანი შორტი ონლაინ $168 ღირს, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ ჩემი შრომის შედეგი ნახოთ და აი ეს შორტი $59 შეიძინოთ. ფასში ძალიან დიდი სხვაობაა, ვიზუალურად კი იგივეა. მესამე, ბრედ პიტი. მე მგონი თუ რამე კაცის საქებარი სიტყვა, მის მიმართ ყველა ითქვა. ამიტომ მე პირდაპირ მის არჩევანზე გადავალ და მუქ ნაცრისფერ ჯიბეებიან შორტებს გაჩვენებ, რომლის შეძენაც შესაძლებელია ონლაინ $168. მაგრამ რატომ $168, როდესაც მე მსგავსი შორტი $53 ვიპოვე? არავითარი განსხვავება, იგივე ეფექტი. მე მგონი ძალიან კარგი რეკლამაც გამომივიდა.
იმედი მაქვს მოახლოებული ზაფხულის წინ ქალებს და მამაკაცებს კარგი სამსახური გაგიწიეთ და თქვენს გარდერობს კიდევ შეემატება ახალი და საჭირო ნივთი. მე კი შემდეგ გადაცემამდე გემშვიდობებით და ისევ მოდური, ლამაზი და რაც მთავარია ხელმისაწვდომი ფასის ნივთებით დაგიბრუნდებით. ნახვამდის.